თინახიდა შელმა თქვენი პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ამბებში ორზე თქვა, რომ მან არ იცის რასიზმებს ნახულობს მღებრიშვილი ან ვინმე სხვა შესაბამისი სტრუქტურებიდან. ანუ მან თქვა, რომ არ სჯერა ამ განცხადების. რა სიტყვით თქვენ დავით ბერძენიშვილი ბათუმიდან გვერთვება? მოგესალმები მაყურებელს, მოგესალმები თქვენ სტუმრებს. სახელმწიფო უშიშროების სამსახურის ხელმძღვანელმა ბატონმა გომელაურმა ვერ აღმოაჩინა ეთყობა ჯერ დესტაბილიზაციის ასეთი მასშტაბური საფრთხეები და ამიტომ შინაგან საქმეთა მინისტრი ალაპარაკდა ამ თემაზე, ეთყობა მასთან უფრო ადვილია შეკვეთილი ტექსტების იმ პოზიციების მიღება, რაც პოლიტიკურ ხელმძღვანელობას აწყობს. არ ვიცი, ვინ შეუერთება, ვინ არ შეუერთება, არ გვინდა მტრის ხატი შექმნა. არც ამომრჩევლისგან, არც ნაციონალური მოძრაობისგან, არც ამჟამად უკვე რესპუბლიკური პარტიისგან და ნებისმიერი სხვა პარტიისგან. არც ქართული ოცნებისგან არ ფსურს მტრის ხატი შექმნა. არჩევნებია ქვეყანაში. ოპონენტებო, ბატონო ბიძინა, ბატონო ივანიშვილო, არჩევნებია ქვეყანაში და არა სისხლისღვრელი ომი. ჩვენ არ ვემზადებით ვატერლოსთვის, მათ შორის არც პოლიტიკური ვატერლოსთვის. 5-6-7 კონკურენტუნარიანი პარტია იბრძვის ბარიერის გადასალახავად. ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, მოქმედი და ყოფილი ხელისუფლებები, ერთმანეთისაგან ტრის ხატის შემქმნელი სააკაშვილი და ივანიშვილი არიან უკვე გახუნებული ყოფილი ლიდერები. მათ შორის ბრძოლა უკვე შედგა 2012 წელს და ივანიშვილმა მოუგო სააკაშვილს და მორჩა. მე ისინი მაგონებენ 2003 წლის შევარდნაძეს და აბაშიძეს. ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, მოქალაქეთა კავშირის აღორძინებას. რომელია აბაშიძეც და შევარდნაძეც თუ გაგონებენ? ივანიშვილი და სააკაშვილი, აბა მითხარით, რომელს გაგონებ და ერთი კითხვა მინდა ეხა უცებრომ და აკა ბოლო ჩართვებამდე რეგიონებიდან. დია. ვერიდებოდი აბაშიძესთან ივანიშვილის შედარებას. ბოლო ხანებში ივანიშვილი აბაშიძეს ემსგავსება. თუ სააკაშვილი თავის დროზე შევარდნაძეს გამოზრდილი იყო, მოკლედ, არც ერთი არ არის კარგი. 2003 წელს შევარდნაძე და აბაშიძე ერთმანეთისაგან ვითომ ტრის ხატს ქმნიდნენ და ისინი აღმოჩნდნენ რეალობის მიღმა, ქართველმა ხალხმა სულ სხვა ძალები აირჩია. დღესაც ასე იქნება. ივანიშვილის და სააკაშვილის, ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ერთმანეთისაგან ტრის ხატის შექმნა დასრულდება იმით, რომ ეს ორი პარტია ჯამში აიღებს ხმების ნახევარზე ნაკლებს და ხმების ნახევარზე მეც აიღებს სხვა პარტიები, რესპუბლიკური პარტია და სხვა პარტიები. ბატონო, ხმამოდის დაგვიანებით, ამიტომ მინდა ერთი კითხვა კოალიციის შექმნის საჭიროება. კი ბატონო, ერთი კითხვა მინდა ეხა უცებ რომ დაგისვათ. მე გაცადეთ, რომ ბოლომდე გეთქვა თქვენი სათქმელი და უშუალოდ მღებრიშვილის ამ განცხადების შემდეგ. ეხა მე გამიჩნდა კითხვა თქვენი საუბრიდან გამომდინარე, თქვენ თქვით, რომ როგორ ჩანს გომელაურს პარტიულმა ლიდერებმა დაუკვეთეს, რომ ეს განცხადება გაეკეთებინა. თქვენი საუბრის მოკლე შინაარსი ასეთი გამოვიტანე მე. რაში უნდა სჭირდებოდეს დღეს ხელისუფლებას, თუ არ აქვს ხელში არგუმენტები, რომ დაიწყოს მტრის ხატის ხელოვნურად შექმნა და დაიწყოს დესტაბილიზაციაზე საუბარი, როცა უკვე ერთი თვეც კი აღარაა არჩევნებამდე დარჩენილი? ანუ რა მიზეზით უნდა სჭირდებოდეს ეს? გოგა ხაინდრავას ფილმები შემონახული სექტემბრისთვის. უყურებთ გოგა ხაინდრავას ფილმებს ბატონო? უკვე ეფექტი. არა, რა თქმა უნდა, არ უყურებ. არ დაგაინტერესათ როგორც პოლიტიკურ ლიდერს? მე მაინტერესებს. არ დამაინტერესა.
იმიტომ რომ ახლა არის პოლიტიკური სეზონი და მხატვრული ღირებულება აქვს თუ არა ამ ფილმებს, მაგას ნახავ მერე. გოგა ხაინდრა ოცნებების სასაფლაოს გადამღები რეჟისორია, 9 აპრილის კადრების შემქმნელი ოპერატორია. Da mi arva raptovanebuli, rom Goga Khaindrava am politikur shekvetas asrulebs. Iman khelounebaze vari tkva am filmis gadaghebit rogor chans. Es erti. Მე იმედი მაქვს რომ გოგა დაუბრუნდება თავის ძირითად საქმიანობას. ხდებოდა ის ყველაფერი, რაზეც ფილმში იყო საუბარი? მითხარი თუ შეიძლება და მე იმ კითხვას დავუბრუნდი. არ არის ახლა აქ. არა, მაინტერესებს ახლა დათო ბერძენიშვილთან ამ თემაზე ყოველდღე არ მიწევს საუბარი და ახლა თქვენ თავადვე ახსენეთ და მოდით მე ჩაგეკითხებით ამ სიტყვას გამოვიყენებ. არ ხდებოდა ეს ყველაფერი და ამიტომ არის თქვენთვის მიუღებელი? რაც ამ ფილმში აღწერ. რა თქმა უნდა, ხდებოდა, მე არ ვიცი. იმ ინფორმაციის მიხედვით, რაც ვრცელდება, რაზეც გოგა საუბრობს საჯაროდ, მას ფილმი აქვს გადაღებული, მხატვრულ დოკუმენტურია ეს ფილმი ეთყობა და ბევრი რამ ხდებოდა, მაგრამ რაც ხდებოდა, ამაზე ქართველმა ხალხმა პასუხი გასცა 2012 წლის 1 ოქტომბერს. ჩვენ დავამარცხეთ ნაციონალურ მოძრაობა. რაკი არაფერი არ აღმოაჩნდა მომავლისთვის, არ აღმოაჩნდა ივანიშვილს, ის დაბრუნდა წარსულში. გაიხედა უკან წარსულისკენ. 2012 წლამდე რაც ხდებოდა, იმითი უნდა მომავალში შევიდეს 2016 წელს. ეს ასე არ არის. ამიტომ ერთი ფაქტორი იმისა, რომ წარსულის პოლიტიკოსია ივანიშვილი, არის ის, რომ წარსულის პოლიტიკური წარღვნამდელი პერიოდის, რომელსაც მე უპირისპირდებოდი, დათო უსმაშვილი უპირისპირდებოდა, რომელსაც მაგთან თქვენთან სტუდიაში მსხნობი ადამიანები უპირისპირდებოდნენ, და ბიზინა ივანიშვილი კარგახანს არ უპირისპირდებოდა სააკაშვილს. 7 ნოემბერს კი აიტანა ძალიან გვიან მიხვდა ის, რომ სააკაშვილთან დაპირისპირება იყო საჭირო და ვუფასებთ იმას, ვუფასებთ ნაგვიანებად, მაგრამ რომ მიხვდა და ის იყო კამპანიის ლიდერი. სააკაშვილის დამარცხება იყო აუცილებელი 2012-ში. ისე როგორც სააკაშვილმა ჩვენთან ერთად შეძლო შევარდანის დაბაშის დამარცხება 2014 წლებში. ამასთანავე არაფერი არ არის მუდმივი. წარსულში ჩარჩენილი პოლიტიკოსები ვერ შექმნიან ევროპულ საქართველოს. ივანიშვილს და სააკაშვილს არ მიყავს საქართველო ევროპისკენ, ევროატლანტიკური სივრცისკენ. არ შეიძლება ერთი კომპონენტი ვთქვი ფილმები. მეორე კომპონენტი, რომელიც არაინტერესებს ამ მომჩევს დიდ ნაწილს. მეორე კომპონენტი რეგიონებში ივანიშვილის გამოსვლები. იცით, ძალიან ენამოვლილი კაცია დათო უსუფაშვილი, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. ძალიან მომთმენი კაცია. და მან დღეს, ვიცი, ბრიფინგი დაამთავრა სიტყვებით, რომ ივანიშვილი და სხვები შესაძლოა რაღაცა კარგად იცავენს, ითვლიან აქციებს და ქონებას. და მე ვთხილდები და ვიცავ ჩემს სიტყვებს. რესპუბლიკელები ვიცავ სიტყვებს. ჩვენ სიტყვის ხალხი ვართ. ამიტომ სიტყვით ასე თქვა უსუფაშვილმა ივანიშვილმა, იცი, ფასიანი ქაღალდების ფასი, მე ვიცი ჩემი სიტყვის ფასი. ეს იყო უსუფაშვილის დღევანდელი განცხადების ბოლო ფრაზები. დიახ, რესპუბლიკელებმა ვიცით სიტყვის ფასიც, რესპუბლიკელებმა ვიცით კონსტიტუციის ფასიც, რესპუბლიკელებმა ვიცით კანონმდებლობის ფასიც. მან თქვა, რომ შესაძლებელი იყო თავიდანვე თქვა, ეს ბოლო კითხვა იქნება, მე სტუდიაში უნდა გადმოვიდე, მან თავიდანვე არ გამორიცხა ის, რომ სულაც შეიძლება ახალი ოპოზიციაც კი შექმნილიყო მის გარშემო. მან თავიდანვე თქვა, რომ მარადიული არ იქნებოდა ეს კოალიცია. რას უწუნებთ მის სიტყვის წონას და მის სიტყვის ფასს? მითხარით. არა, გუშინ აკებდა უსუფაშვილს დღეს აძაგებს ტყუილები, თქვა ტყუილების ორიანტელი დააყენა. ქოსად, ნუ მე არ გავყვები, არ ავყვები, ისე როგორც არ დათო არაყვა, მაგრამ ყველაფერს აქვს ზღვარი. კარგი. მე მოუწოდებდი ივანიშვილს, ბატონ ივანიშვილს, რომ შეწყვიტოს სრულპენტელობა და დავამთავროთ ეს საუბარი, თუ უნდა პოლიტიკურად გვეკამათოს, დაუჟდეს დათო უსუფაშვილს პოლიტიკურ დებატებში. და ეს რამე სიტყვი ამიტომ დავამთავროთ. ამ დებატს რომ მომცემოდა შანსი ივანიშვილს და უსუფაშვილს შორის. კი ბატონო, თუ უნდა ერთ-ერთში დაუჯდეს უსუფაშვილს ივანიშვილი, თუ უნდა საკალათბურთო გუნდი გამოიყვანოს 5-5-ზე, თუ უნდა საფეხბურთო ნაკრები გამოიყვანოს მისი ქართული ოცნების და აქეჩვე რესპუბლიკელების, და თუ უნდა სათადარიგო მოთამაშეების დაამატოს, რამდენი რამდენზეც უნდა,
20-20-ზე თუ უნდა თუ იპოვის ამდენს, მაგრამ 20 პოლიტიკოსი აღარ დარჩა მისიაში. სულ არის მწვანეზე თითის მიმჭერი საქმოსანი ბიზნესმენები მის სიტყვაში. ამიტომ ამბობ, მარადიული არაფერი არ არის. მადლობა ივანიშვილ სააკაშვილის გაშვებისთვის, მადლობა იმისთვის, რომ თავის დროზე პოზიტიური როლი შეასრულა. დღეს ივანიშვილი არის წარსული, არის ხელშემშლელი. ამიტომ რაც უფრო მეტი რესპუბლიკელი იქნება საქართველოს პარლამენტში, მით ნაკლები კომპრომისი მოგვიწევს ჩვენ. დიდი მადლობა, დათო. მეტი იქნება დემოკრატიული ღირებულების, ევროპული, ევროატლანტიკური ძალა, ნაკლები იქნება ყოფილი პორტირებული ერთმანეთში, რომ გადადიან, გადმოდიან იმ ხალხის ფასი ქართულ პოლიტიკაში. ჩვენ არ გავადევნიებთ ივანიშვილის პოლიტიკას პარლამენტიდან. ამას ვერც ის შეძლებს და ვერც სააკაშვილი. ერთმანეთს ვირტუალურად პრობა გაუგზელონ, სადაც უნდათ პოლიტიკის მიღმა. დიდი მადლობა დავით ბერძენიშვილს წარმატებას. წარმატებები ბატონო დათო, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ბათუმიდან, სადაც აჭარის უმაღლესი საბჭოსთვის იბრძვის ამარჩევნებში დავით ბერძენიშვილი გვერდებოდა ეთერში.